უკვე 5 წელია რაც თამარ მამუჩიშვილი საქართველოსი კორპორაცია ეფლის პროდუქციის ხელოსნად მუშაობს. პროფესიით მსახიობი სოციალურ მედიაში აქტიურადებს მისი ახლანდელი საქმიანობის ვიდეოებს და საზოგადოებას ხელოსნობასთან დაკავშირებულ ინფორმაციას აცნობს. ამბობს, რომ ამ სფეროში შემთხვევით მოხვდა, თუმცა ახლა თავისი საქმე ძალიან უყვარს. Ჩემი მიზანი არ ყოფილა თავიდან ხელოსნობა, უბრალოდ ჩემმა ბიზნესულმა გახსნა სერვისი, სადაც მოვედი ადმინისტრატორად, უნდა მემუშავა. Რო შევდიოდი ხელოსნების ოთახში და ვუყურებდი, ძალიან დამაინტერესა, საკმაოდ საინტერესო აღმოჩნდა ჩემთვის. თავიდან ხუმრობით დავიწყე უბრალოდ ტელეფონების დაშლა, წყობა, მაგრამ იმდენად მომეწონა ეს და იმდენად დამაინტერესა, რომ გადავწყვიტე კარგად მესწავლა და გავმხდარიყავი ხელოსანი. 31 წლის თამარ მამუჩიშვილი საქმიანობის დასაწყისშივე წააწყდა დაბრკოლებებს. ყველაზე დიდი გამოწვევა ალბათ ის იყო, რომ მომხმარებლები ცოტა სკეპტიკურად უყურებდნენ, როგორც ქალხელოსანს არ მენდობოდნენ იმდენად და რომ გავდიოდი ხოლმე მომხმარებელთან სასაუბროდ, ითხოვდნენ ხელოსანს, ვერ წარმოედგინათ, რომ მე ვიყავი ხელოსანი, ვეგონე კონსულტანტი უბრალოდ და არ მეუბნებოდნენ ტელეფონის პრობლემას. ითხოვდნენ ბიჭ ხელოსანს და რომ ვეუბნებოდი, რომ მე ვიყავი ხელოსანი, მაინც ცოტა ეჭვით მიყურებდნენ, ნუ საბოლოოდ კი მეუბნებოდნენ უკვე პრობლემას და ტელეფონსაც მიტოვებდნენ, მაგრამ ცოტა ყოყმანობდნენ. ახლა რადიკალურად შეიცვალა ეს სიტუაცია და პირიქით კონკრეტულად მე მითხოვენ ხოლმე და სხვას არ უტოვებენ ტელეფონს ძალიან ხშირ შემთხვევაში. თამარი პროფესიით მსახიობია და სხვადასხვა თეატრში მუშაობის გამოცდილებაც აქვს. როგორც თავად ამბობს, ეს ძალიან დაეხმარა სოციალური მედიის მართვაში, რადგან თავდაპირველად TikTok-ზე აქტიურობა ვიდეოების დადებით დაიწყო. Ზოგადად ჩემი მიზანი სოციალურ ქსელში პოპულარობა არ ყოფილა არასდროს. პანდემიის დროს, როგორც ყველა TikToker-მა, მე მგონი თუ ბლოგერმა, დავიწყე რაღაც ვიდეოების გადაღება, ისე უბრალოდ ჩემთვის, ხუმრობით ვუგზავნიდი ხოლმე მეგობრებს და არ ვაპირებდი სოციალურ ქსელში დადებას. მაგრამ იმდენიმე ჩიჩინა ხალხმა, რომ დადე, ოჯახის წევრებმა, მეგობრებმა, კარგად გამოგდის, დადე, ძალიან კარგი იქნება, რომ ერთხელაც, ერთ დღესაც გადავწყვიტე, რომ ერთი ვიდეო დამედო. თამარის გამომწერთა რიცხვი Facebook-ზე 70,000, ხოლო TikTok-ზე 30,000 აჭარბებს. საზოგადოების გამოხმაურების დიდი ნაწილი პოზიტიურია, თუმცა უარყოფით კომენტარებსაც ხშირად ხვდებით. როგორც ჩანს, საზოგადოების ნაწილს ჯერ კიდევ უჭირს ქალების სხვადასხვა პროფესიაში წარმოდგენა. ბევრი მეკითხება ხოლმე მოწესრიგებული ფრჩხილებით, როგორ აკეთებ ტელეფონებს, ანუ როგორ ინარჩუნებ ეგეთ მოწესრიგებულ ფრჩხილებსო. საერთოდ არ არის რთული ამის შენარჩუნება. ვმუშაობ ხელსაწყოებით. Ну, ბევრი ხელოსანი არის ისეთი, ვინც ფრჩხილებს იყენებს ტელეფონის გასახსნელად, მაგალითად, რაზიუმის ჩასახსნელად, შლეიფების ჩასახსნელად და ასე შემდეგ, მაგრამ მე მაქსიმალურად ვცდილობ, რომ ფრჩხილები ნაკლებად გამოვიყენო და ვიმუშაო ხელსაწყოებით. ამიტომ მარტივად ვინარჩუნებ მოწესრიგებულ ფრჩხილებსაც. მათ კი, ვინც ამგვარი პროფესიისათვისებით არის დაინტერესებული, თამარის შემდეგ რჩევას აძლევს. მე რომ დავიწყე ვიდეოების დადება, სხვათაშორის ძალიან ბევრს გაუჩნდა ინტერესი ამ სფეროს მიმართ. Ну, ბიჭებსაც, მაგრამ გოგოებიც ბევრი გამოჩნდნენ, ვინც წერდა ხომ არა სწავლი პროფესიას, მეც მინდა შესწავლა და ასე შემდეგ. სამწუხაროდ მე ამდენი დრო არ მაქვს ფიზიკურად, რომ ვასწავლო და არც რესურსი საამისოთ, მაგრამ ძალიან გამიხარდება თუ სხვა ქალებსაც ვნახავ ამ სფეროში. რაც შეეხება გამოწვევებს, რა რჩევას მივცემდი და ერთადერთი ის შემიძლია გითხრათ, რომ მყარი ნერვები უნდა გქონდეთ ძალიან, ყურადღებიანები უნდა იყოთ ძალიან, არ უნდა გეზარებოდეთ შრომა, იმიტომ რომ ისეთი სფეროა ეს, რომ ყოველთვის ძალიან დიდ შრომას მოითხოვს, არ არის ესეთი მარტივი, როგორც შორიდან ჩანს, და პლუს აუცილებლად უნდა იყოს ორიენტირებული სიახლეებზე, იმიტომ რომ რაც ახალი ტექნიკა გამოდის, შესაბამისად ახალი რაღაცების სწავლაც გვიწევს. ამიტომ ერთ ადგილას არ უნდა გაიყინოს არავინ და სიახლეებს ყველა უნდა აყვეს, თუ გინდათ რომ ამ სფეროში იყოთ. ნინო ეზაკელი სოლო სერვისის ადმინისტრატორია. Როგორც ამბობს, თამარის ყოველდღიურად ყურების შემდეგ თავადაც გაუჩნდა სურვილი შეესწავლა ხელოსნობა, თუმცა საკმარისი დრო ვერ გამოძებნა. თამართან ერთად მუშაობ უკვე 5 წელი. ყველაფრის გათვალისწინებით თამამად შემიძლია ვთქვა, რომ თამარმა დაამტკიცა, რომ ნებისმიერ სფეროში წარმატება განისაზღვრება
მხოლოდ ნიჭით, შრომით და მონდომებით და არასქესით და ძალიან მივესალმები ამ ფაქტს. თბილისის ქუჩებში სახელდახელო გამოკითხვის შედეგად კითხვაზე მობილურის გაფუჭების შემთხვევაში ქალხელოსანთან მიიტანდნენ გასაკეთებლად თუ კაცთან, ასეთი პასუხები მივიღეთ. ვინც უფრო პროფესიონალია, ალბათ იმასთან აქვს სქესი არაფერ შუაშია. არ აქვს მნიშვნელობა. სულ ერთია ჩემთვის. მთავარია კარგად გაისამუშაო გააკეთოს. რატომაც არა. ძალიან ბევრს ვიცნობ, ვინც ქალი ძალიან მაგრად ერკვევა. მაგას სამნიშვნელობა აქვს. ანუ სქესით არ გადავწყვეტი, ახლა კაც იქნება თუ ქალი რა. მთავარია პროფესიონალი იყოს, კარგად გააკეთოს ავი საქმე. რა ვიცი, როგორ არ მივიტან, თუ კაი ხელოსანია, რატომაც არ მივიტან. მივიტან. არის ეს რა მნიშვნელობა 21 საუკუნე არის. მე მგონი ეხლა უფრო მატრიარქატი არის, მე მგონი უფრო ქალებს მიყავთ უფრო. თამარს კი ისევ მიუტანეს მობილური შესაკეთებლად. იგი მის და ამბობს, რომ როგორც ჩანს, ნენელა რაღაცები მაინც იცვლება.